Dumb. Back in my bag and I ain't gotta brag, I do this shit for real. When we was down and we had nothing, we had to share a meal. We put the shit in overdrive with no steering wheel. Shorty throw that thing back. 5 championships in 6 years. Riding on that thing like a Ferris wheel. Yeah, I love 'em. The bombs bursting in. Like she carrying silver when she keep on turning head, 'cause when she walk that thing jiggle. And we going back to back on them like we Huey and we Riley. This that back. ესე სამზადისში ვართ, 3 საათში უნდა ვიყოთ გამოცხადებულები ცერემონიაზე და შალებიც კი მზად არ გვაქვს. აი ესე ხდება, როცა საქმე ყავებული ხარ. წინ დაჯილდოებას ჩნდებით, პროგრესი ხო მაინც არის. წინაზე სულ მთლიანად ვაფშე არც მისულად გავმალე. აი ესე რა, სახლიც არეულ-დარეული გვაქვს რაღაცები, აი გასაღებები, ყველაფერი რა ვიმე. აქ კიდე რაღაც ქარსითი ვიყე ჩვენი ერთ რაღაც ბიზნესისთვის გამოვადგა. ეგა, წავედით? მანქანასაც კი ვერ აღებს. მაცივარში ჩავჯექის, წავედით ახლა მაღაზიაში საქმეზე, წავედით. ნუ ამიტო არის ეს მანქანა კარგი რა ნახე. ჩაჯდები თუ არა მანქანაში, უცებ მზად არის და აჭერ გახვიდა საქმეზე რა. ეგ არის ეს მაღაზია. რა ქვია მაღაზიას? რაღაცა არ ვიცი რა, მაღაზია. პროსტა ამოვაგდე რომელი მაღაზია იქნებოდა ღია და ეს ამოვაგდე პირველი აქ და ეგრე მოვედით. და აგ შევთ იმაზე. ღია აბა რა. ხო, წავშევი. აუ, კაი, აქ რატომ მოვედით? ნახოთ რა საათშევს. არ ვიცი, სად უნდა ვეძებო ახლა მართლა. აგი. არ ჩვენია დავიდე უკვე. ნახეთ რა არჩევნებია უბრალოდ ხალხო. კაი გასვენების ფეხაცმელები აკეთ კიდე. ეს რა მაღაზიაა? ოეშ ნახე რაღაცეები და მაგიტომ მოვედი რომ ეგრევე ფიქრობ აღელებული არის ამაზე. დღეს რა გაცვია გითხარით თუ შეიძლება რა თავიდან ბოლომდე. სკოჩები მაცვია. მერე? შავი გოლფი შავალი. ეს ჩემა ჯიპჩეკი გაქვს? ჯიპჩეკი მაქვს. ჩემ ახლო მაგ ძალიან საყვარელმა ხალხმა ჩამიტანეს ჯაპანიდან. ან თავზე რა გახურია? თავზე ლამბორგინის კუთი მაფარია. მოკლედ ზანდის შეცდომა დავუშვით, რომ აქამდე არ დავიწყოთ ამაზე ამის ძებნა. იმიტომ რომ მივედით მაღაზიაში, სადაც მეგონა პიკაპი ავალებული იყო და მითხრა ხმა რომ ბოდიში ეგენიო აქ მაღაზიაში შევაგდე, ეგ უფრო ცოტა მაღალი ხარისხის ფეხაცმელებიაო რა. და არ გვაქვს. ესე მივდივართ სტორში, რომ ვიყიდოთ ფეხაცმელები, იმიტომ რომ ვერაფერი ვერ ხეჯერჯერობით. პერანგით საყიდელი გვაქვს, რომ ჩავკითხოთ კოსტუმზე და რამე ისინი რა. მედი ეხლა ვნახოთ რამე საინტერესოს თორე შულ გვაქვს საქმე მე და ამას. ესეთი ამბავია აქ. ესაა კალიფორნიაში ყველაზე ერთ-ერთი ცნობილი მოლი. მოვედით ერთ-ერთ მაღაზიაში, კიდე Macy's ქვია, Bloomingdale's და რაღაცა არის. ეგრე ერთ-ერთი მაღაზია სად შეგიძლია იყიდო. გუშინ კი ვიყიდე რაღაცეები, ბოლო არ მომეწონა ეხლა გამოვცვალე. შავ კოსტუმი გამოვიცვალე ეხა დღეს ყველაფერი გავაკეთებინეთ, ანუ გადავაჭერე შარვალი ამ წუთას გუშინაც ვიყიდე, არაფერი მომეწონა, უკვე მივაბრუნებ საერთოდ ყველაფერს რა, იმაში, არ მაშინაც ვიყიდე. რა შევიცვალე აზრი როგორც მეტევა და ამიტომ მოვიდით Macy's-ში, სქელი საყელოთები და პერანგი, რომელიც კარგად ჩამეტევა და ეგ არის რა. რას ფიქრობ გიო აბა? მალე მინდა მოვიშორო ეს ყველაფერი, რომ შენ რო დამშვიდე, ყველაზე რაც მთავარი ეგაა. ეს დამშვიდებული ვარ, ყველაფერს ახლა მივასწრებ და ეგაა. ესე მივასწრებ. Hi, how are you? Welcome. მაღაზია ღია და უკვე ხალხი რაღაცებს დაესია. ციავენ სადაც მოდიან. და მაგარი მაიკა არის. მადლობა ჩემს ახლობლებს, ჩემს საყვარელ ხალხს, ვინც ჩამიტანეს ჯაპანიდან ეს. აჰა, всё მოვაგენით არგელი. აუ, აი ესენი უნდა ვიყიდო. მაგარი ბაჩიებია. ბაჩიები. მოგება რეები გინდა თქვათ. მარჯიელები. კოუჩის მარჯიელა. კოუჩ მარჯიელა არ მგონია კარგი იყოს. ამაზე რო იყოს შენ და ეს. ჰა, მოდი მალე ქენი გვეჩხერება მაგით თორე. ესენი არ გინდა და შენ ესენი არ მოგეწონა? აი ძალიან წოტასები არის. აგე ეს ამაზე გევნებოდი მე ეს ლამაზიანი მაგარი არ მინდა. ძალიან ის არის. ერთი დღისთვის მე გავაჩუქებ და ეგაა რა. ზუსტად ერთ დღის სახმარია ეს ზუსტად გიო. ხო მე თუ ვიყიდე რაღაცა, ხო? მე არ ვიყიდი ამას. იგინე რო იქ ტკენ? ეგ ლამაზები არის, ჭე აიღე თუ გინდა. ეს არის ოფიციალური. ეგ დაბლები არის, კარგები არის ეგენი ძალიან დაბალი ისაა. ძალიან მაღლებზე არ მაღალ არ გამოჩნდები და მაგით თორე. არჩია გიორგიმ უკვე საროჭკა, პერანგი საროჭკა არჩეული. ხო ეგეთი პო ლამაზი არის რა. ლამაზია, ლამაზია. შავი ფეხაცმელს ხო იღებ შენ? ეგეთი უნდა არჩიო. მოლ მალექენია ძალიან რა. აი ეს პროსტო იმას შედი? ესე უკვე უყარო ამაში? არა. ბოდიში ხალხო მე არ მშვევი ესეთი გამოპარანჭვა. ბიჭო, ეს ამაში შეუჭერა, ამ ამაში შედის ანუ და იკეტება როგორც ჩემი არის რა. რას ამბობდი? ჭყველა არ გინდა? ჭყველა ძმაო არა. ჩემი სტილი და მაგიტომაც მივდივარ ჰუგო ბოსით. რა რას ფიქრობთ? აი, ყველა ჯობია ხო? ყველა ჯობია ეგ სად უფრო ისაა, სად არის? რაღაცა მოდერნი არის რა. დაადე, ა? წოტასებიც არ არის. აი მას დამაშორის ფიქრობ. ეს ძალიან წოტასები არის რა. ხო, ეს უფრო განიერია. ისა, ყველაზე ნაღმია. მაგრამ მაგას ნაკეცები დაეტყვა მაგას რაღაც მე ცუდად. უტყავია და მაგიტო ძმა. ცო ეგ აიღე და ეგაა. ყველაფერი მოვჩით თითქმის. აგე პრენგებიც ვიყიდე და გვითოვეს კიდევაც, აქ კაი სერვისი აქვს ამაც. ძალიან არეულობა ხდება აქ. რო გამოიყურები მანახე. ხე შენ ჯართი. ჩემი აგერა დღეს მე 500-ს ვიღებ ამ თითისთვის. მე 4. ეს მაკლია. ეხა აი ეს მე 4-ს. მე აგერ მაქვს ეს ჩემი 4 ცალი, ჩემი რატის ბეჭდები რაც მოვიგეთ. ხა ვარ კარგად? ხო. ერთ კოსტუმი გიხდება, კოსტუმი აყლია და ეგაა. კიდე ურუსის გასაღები აიღე, არა გიღია, დუხი და ისხი, სუნამო უფრო სწორედ. ეგ არის შავის. ყვითელის მე მაქვს ჯიბეში უკვე და შენ ის წამოიღე, აი ესენი, არა გავიწყე სწორე. ამის გარეშე ვერ გამოხვალ ვერსად. აქ ჩვენ სუნამოზე რისტო იგი მოვიღეთ აქ გავავსეთ რაღაცეები. ესე დავრჩა კიდე და მოკლედ მზად ვარ. რა, მზად ვართ რომ graduation-ზე წავიდეთ. საცვალე მაკლია მე ერთი ეგაა. წამაკლანის ეს განახოთ ახლა ჩვენ. მე ეს დუხი რო არ დამისხავს. ხო მაკლაიდან ამოღება იმისი, უფ, ცოტა მიშველე. უფ. ო, ჩავარდე ამ მანქანაშის. ყველაფერი ჩამძვრა მართლა. მე ეს განახებთ ახლა რომ ეს მაფია. აჰა. აი ესეთი line-up-ი ყავს დღეს. აგერაც ჩვენი მანქანები Porsche, Range Rover-ი, Porsche, Cybertruck-ი. ერთი ამბები არის რა აქ რა. კევი გაქვს? არა. It's not recording yet, but here. All right. We are here, guys, with the Georgian brothers. We are gonna go grab some drinks right now, and after that, we're gonna go to the graduation ceremony. Yes, okay, I'm gonna talk on Georgian, boss. That way I introduce who the hell are you to the people that are of my country. So you are... ეს არის Vincenzo, ჩემი გუნდელია, ყოფილი უკვე. You were my coach now, right? This season, you were our assistant coach? Yeah, I was. ჩემი მეგობარია, ჩვენი ასისტენტის ტრენერი იყო. მე და თინამ ერთმანეთი გავიცანით 2019 წელს. We met in 2019 first time, right? Unofficially. Unofficially, then we played against each other. Yeah, I would just make him cry all the time. Just beat the shit out of him and then leave him alone, and then we became friends, you know? Your enemies sometimes become your friends, so life gives you a lot of surprises, so... დასალავად მოვიდეთ აქ, ფხიზელი აქ აღმონდავთ. So, couple of years ago, me and Vincenzo came to America. It was a long journey for us, but water polo was the one that reunited me and Vincenzo. So Georgia and Germany. Cheers to that. Georgia, Germany, and Italy. So cheers to that, and brotherhood. Many more to come. So cheers to everything. Yeah. შევახსენოთ მეოთხე ბეჭედი აგე ეს არის. And yeah, perfect. მე მაქვს ხუთი. It's my 4. I need one more for Infinity Stone. He has the Infinity Stone. Take it. Yeah, let's see. This is the way you complete everything. Thanos. He needed the 5th one, and then he has it. There he goes. 5 championships in 6 years. Damn, that is crazy. Look at this, Tino. Tino got what? Third one? Third one. I got 4th one. Let's go. აი ესე გამოიყურება წყალბურთის წარმატებული წელი ხალხო. აი ესეთ რაღაცა არის. ერთი Golden West-ი აი ეს და დანარჩენი West Cliff-ი. ყველაფერი. შვენიერი. ერთი ღამ აკლია ეგა, მაგრამ რა ვნახოთ შეიძლება ერთი ალ. შენ ამ ლეველზე ვერ მოხვალ ჯერ ძმაო. შენ უკვე 5-იან ლეველშია გასული. აი ესე ეხმარება ჩვენი გუნდელი ვინჩენზო გიორგის ზემოდან. ახლა შემხედე მე? აუ ცოტა ეგერ ბოლო. ისეთი ამბავია აქ, ემზდება ცერემონიისთვის. აგე ვინჩენზო გიორგი რომელიც შემოპარებულია არაფერ შუაში არის აქ. ხო, ასე გიორგი მე ზაამთავრა. Master is helping a master. That's a rare thing to see. Coach to the player. Coach. ყოველთვის უნდა იგეცნებო რომ ესეთი ყოველთვის გუნდელი. როგორც ვინჩენზოა, აი ძალიან მაგარი ტიპია ძალიან. ამიტომ არ იცი ცხოვრება რა შეუხედრებს წინ. 2019 წელს მე და ვინჩენზო ერთმანეთს უბრახუნებით ხოლმე ნეკნებში და წითელი კატაცა იღებული ორივეს სათითაოდ. მაგრამ 2021 წელს გუნდელები გავეძრეთ და დამეგობრდით იმის მერე მაგას. თან ერთმანეთს რო ვიცნობით ხო ხვდები როგორი ამბავია რა, უფრო ადვილად შედიხარ ურთიერთობაში ყველაფერი და აი ესე არის ჩემს ძმას, აგერ ჩემ პატარა ძმას, ესე ეხმარება ვინჩენზო. Get the fuck out of here. This guy is from Turkey. He likes to eat shish kebabs. Some kebabs, bro. Kebabs are good. ესეთი ამბავია, აი. That's good. Yes! Oh, მასტერო, რა მაგარი ხარ, მასტერ. You wanna see yourself in the video, bro? Let me see your smile. ეხლა ვიმყოფებით ამერიკული დაჯილდოების ცერემონიაზე. აგერ ეს ეხება, როცა აბარებ IT-ს ფაკულტეტს, ხო, ფაკულტეტს ქართულად, ხო? Information technology-ის ამბავი არის ეს რა. და ეხლა ძალიან გასულები ვართ. 1-2 დავლიეთ იმის გამო, რომ ცოტა აქ ხიზაჯდომა ძნელია ამდენი ხანი, 3 საათი და მოკლედ ესეთი ამბავი არის რა. ვინც ჩამოყავთ ამერიკაში, ესეთი რაღაცა მოგივათ, როცა დაამთავრებთ უნივერსიტეტს და მთავარი სპორტი ითამაშეთ, რომ აი ესეთი რაღაცები გქონდეთ, აი. 5 მაქვს მე. სახალისო რაღაც. მე 4 მაქვს, მე იმიტომ რომ კოვიდი შემხვდა, ეს აღარ მაქვს. ამის ისტორიას ნანა მოგიყვებით ყველაფერს გაწვრილებით. როგორ აი ესეთი ამბავი ხდება, ჩვენი შეყვარებულები აი ეგერ ზიანს რაღაც. ესეთი ამბავია წინ. ნახე იქ მარინები გამოდიან იქისკენ. What's up? And we're 2025 graduating class of the Westcliff University. რა ვიგე, რას ვფიქრობ, აბა? არ ვიცი ხა რა ხდება, მაგრამ მე ჯერ კაი რაღაც მოხდება, რა ვიცი. რას ცეკვავენ? 1 2 1 2 1 2. ეხ გაისვენია რაღაც. არა, ხა ეს პერაში ვართ. Oh, say can you see or the მაგარი მუსიკაა ეს. Were the bombs bursting in ჩემი ხატია სამშობლო or the land of the free. ბომბეს ირანი გონია. საქართველოს გაუმარჯოს. Let's go! Are our senior leadership team faculty members. I would also like to recognize members of Westcliff University. Believe that you can. The next number is number 20. The first one was 7. Now we're on to 20. გუშინ ძალიან ბევრი მუშავეთ და დაგვეღამდა ვერ დაამოღამეთ ღამის 3 საათს დავიძინეთ და დღეს დღეს საჭმელი გვიჭამია. არაფერი და ეს გაგვეთიშა გიორგი თავის დაჯილდოებაზე. ყველაზე ღოჭას და გიორგი გააგენეს ომთავს. ბრავო! ბრავო გიო! Shalva Kanisha Vila. Vincenzo Iguanta. დავამთავრეთ, გამოვიარეთ ყველაფერი და ამათ ხა იმ დოსტებს ჩავხსნით ფოტოში. თავარი ესე ბოლტის მძღოლები აიყვნენ დედას ვიცავთ, თორე შემა ხინკალი აგიფუჭო ხალხო. აქ იმდენი ბოლტის მძღოლია. მომავალი ბოლტის მძღოლები მოდიან ამერიკიდან საქართველოსკენ. დამთავრდა ყველაფერი, ეხა შევხვდებით ჩვენს ახლობლებს. ნელა ბიჭო, რას ლაპარაკობ? შეყოლმა არ გაიგონოს. მაგრამ ეგეთი ამბავი იყო მოლში ყველაფერს. დავამთავრეთ. ყველაფერი და აგე გიორგი გახარებულია ძლის. არა, ამას მე ცხოვრებაში აღარ გამოვალ, ძალიან ჩამეძინა როგორც მითხრა ჩემმა ძმამ. მოკლედ ეხა გამოვედით დინერიდან, ჩვენი მეორე ოჯახი ქართველების. ჩვენი საყვარელი ხალხი ერთად ვიყავით გასლავით, ჩვენ შეყვარებულთან ერთად. Say hello babe. Hi. გამარჯობა. გამარჯობა. გამარჯობა, ეხა გამოვედით და მიდივართ სახლში. სახლში. წავედი სახლში. წავედი სახლში. Oh, look at you. You speak Georgian now, babe. მოკლედ ვთქვა, გუშინ ძალიან დაკავებული დღე გამოგვივიდა ყველაფერი და მერე რესტორანში გავედით, საერთო დავლიეთ, ისა ესა ღვინო რამე რუმე. მე გასართობად გავედით და მერე სახლში დავჯახი ჩვენ ახლობელთან და არა დავიღე აღარაფერი. ამითი ეს დღე დასრულდა. ჩვენი დაჯილდოების ცერემონია დასრულდა ყველაფერი. ეხა 120 დღეში გამოგზავნეთ ჩვენ დიპლომებს და ეგ არის. ეს ყველამ დღისთვის, ყველას დიდი მადლობა ყურებისთვის და დაიმახსოვრეთ ითამაშეთ სპორტი, ასევე ისწავლეთ კარგად, იმიტომ რომ არ იცით რის გამოგადგება. იმიტომ რომ ჩვენც არ ვიყვარა სწავლა, მაგრამ დედაჩემის ხათრით მოვიკებეთ ძალები და დავამთავრეთ ბაკალავრიატიც, ასევე მაგისტრატურაც და ალბათ ეხა დოქტორანტურას ჩავაბარებთ ცოტა ხანში. ნახოთ, ჯერ არ დავიწყეთ, მაგრამ ალბათ ჩავაბარებთ რა. ამიტომ გემშვიდობებით და კარგად იყავით, აბა, დროებით.